დღეიდან 26 თებერვლის დილის 6 საათის ჩათვლით სარკინი გზო მიმოსვლა თბილისი-ბათუმი, თბილისის, ასევე ბათუმი-ქუთაისი-ბათუმის მიმართულებით შეწყვეტილია. შეჩერებულია ამ მიმართულებებზე სამგზავრო ბილეთების გაყიდვაც. განცხადება საქართველოს კინიგზავრცელებს. ჩვენ დავინტერესდით მატარებლის მოძრაობის შეჩერება ხომ არ უკავშირდება ციხისძირიდან ხეების გადატანას. საქართველოს რკინიგზაში აღნიშნულს უარყოფენ. როგორც კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ჩვენთან საუბარში განმარტავს, მიზეზი სუფსა ურეკის მონაკვეთზე მიმდინარე ინფრასტრუქტურული სამუშაოებია.